საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საგარეო შემოდინებები 2019 წელს ზომიერად ძლიერი იქნება და ამ თვალსაზრისით შედარებით მეტი აქტივობა წლის მეორე ნახევარში. მოსალოდნელი დაკრედიტების შენელებას კი სავარაუდოდ სოლიდური ფისკალური ხარჯები დააბალანსებს. თიბისი ბანკის მაკროეკონომიკური მიმოხილვის დეტალებით და შესაბამისი პროგნოზებით სტუმარი გვერდდება პირდაპირ ეთერში ოთარ ნადარაია თიბისი ბანკის მთავარი ეკონომისტი. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის პროგნოზით, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. თქვენი მაკროეკონომიკური მიმოხილვა რას აჩვენებს, როგორი იქნება 2019 წელი საქართველოს ეკონომიკისთვის? დიახ, მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. ძალიან მოხარულები ვართ, რომ თიბისი ბანკის კლიენტებს წარუდგეთ დღეს მაკროეკონომიკის მიმოხილვას. რაც შეეხება ეკონომიკის დასს, როგორც თავად აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია საგარეო შემოდინებები, ანუ ექსპორტი, ტურიზმი, გზავნილები და ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ჯამში ეს შემოდინებები არის დაახლოებით თლიანი შიდა პროდუქტის 70% და ხშირად განაპირობებს კიდევაც ჩვენი ეკონომიკის ზრდის ტემპს. ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ შემოდინებები ზომიერად ძლიერი იქნება, შეიძლება გარკვეულწილად უფრო შესუსტებული ვიდრე წინა წელს, მაგრამ ზომიერად ძლიერი და საერთაშორისო პროგნოზების შესაბამისად ველოდებით უფრო მეტ გაქტიურებას წლის მეორე ნახევარში. ვფიქრობთ, რომ წლის მეორე ნახევარში უფრო მეტი აქტივობა იქნება და ზრდა იქნება ჩვენ სავაჭრო პარტნიორ და ეკონომიკურ პარტნიორ ქვეყნებში. ხა რაც შეეხება შიდა ფაქტორებს, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, რომ დაკრედიტების დისტემპი შემცირდება, თუმცა 2018 წლისგან განსხვავებით ძალიან ძლიერი იქნება ჩვენი აზრით ფისკალური სტიმული და ფისკალური სტიმული დიდწილად დააბალანსებს დაკრედიტების ზრდის ტემპის შემცირებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაკრედიტების კუთხით დაახლოებით 10-15%-ის ფარგლებში იქნება ზრდის ტემპი, ანუ სადღაც მინიმუმი 10 და შეიძლება ითქვას უხეშად მაქსიმუმი 15 და დაახლოებით ასე ვთქვათ 12%-ის ზრდის შემთხვევაში ალბათ დაახლოებით 4.7% იქნება ზრდის ტემპი 2019 წელს. ასევე დავამატებ, რომ რა თქმა უნდა გასვლითი კურსი არის მნიშვნელოვანი ჩვენთვის ყველასთვის. თავისთავად კურსის პროგნოზი არის ძალიან რთული, იმიტომ რომ არაერთ ფაქტორზე არის ეს დამოკიდებული, მათ შორის რეგიონში რა განვითარებები იქნება, იგივე ევრო-დოლარის კურსი როგორ იქნება და ასე შემდეგ, თუმცა საბაზო სცენარით ჩვენ ვფიქრობთ, რომ ლარი გამყარდება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ლარი გამყარდება და განსაკუთრებით უფრო გამყარდება დოლარის ვიდრე ევროს. მოდით ჩავუგრმავდეთ ამ საკითხს, რა გაძლევთ ამ პროგნოზის გაკეთების საშუალებას? როგორც წესი, ეკონომისტები საკმაოდ ესე კრიტიკულად უდგებიან ხოლმე ლარის კურსთან დაკავშირებით პროგნოზების გაკეთების საკითხს. თქვენი პროგნოზი რა გათვლებს ემყარება, რა ტენდენციებს ხედავთ, რაც გაძლევთ იმის საშუალებას თქვათ, რომ ლარი დოლართან მიმართებაში უფრო გამყარდება ვიდრე ევროსთან მიმართებაში? კი ბატონო, პირველ რიგში დაგეთანხმებით, რომ სავსებით სამართლიანად უდგებიან სკეპტიციზმის ეკონომისტები ამ საკითხს და უფრო მეტსაც გეტყვით, ასე ვთქვათ, ამ საკითხზე ბუნებრივია არაერთი კვლევა არსებობს და ერთ-ერთი ავტორიტეტული კვლევით განსაკუთრებით მოკლევადიან პერიოდში ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული random walk მოდელი, ანუ ქართულად შემთხვევითი ხეტიალი, ანუ რა ხსნის მოკლევადიან პერიოდში გასვლითი კურსის დინამიკას, ეს სტატისტიკური ტერმინია და გამოდის, რომ ანუ ეს ვერ იხსნება რეალურად რაღაც კანონზომიერებით, ამიტომ რა თქმა უნდა ვეთანხმები ამ შემთხვევაში საერთოდ ეკონომისტების შეფასებას. ამასთანავე არის რაღაც საშუალოვადიანი ლოგიკა, რომელიც ხშირ შემთხვევაში მუშაობს და ეს საშუალოვადიანი ლოგიკა მდგომარეობს რაში? მდგომარეობს პირველ რიგში შეიძლება ითქვას იმაში, რომ თუ შევხედათ ჩვენი ლარის რეალურ ეფექტურ კურსს, ანუ შეწონილ კურსს ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების წონების მიხედვით და ასევე ჩვენთან და ჩვენ სავაჭრო პარტნიორებთან ინფლაციის დინამიკის გათვალისწინებით, ანუ ლარი უფრო გაუფასურებული ჩანს დღეს ვიდრე გამყარებული რეალურად. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ევრო-დოლარის პროგნოზირება ჩვენი მხრიდან საკმაოდ რთულია და შეიძლება უხერხულიც არის, ისეთი ღრმა და განვითარებული ბაზარია, თუმცა ჩვენ ისე ვთქვათ ვიზიარებთ საშუალოვადიან, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ შეხედულებას, რომ ალბათ მაინც ევრო უფრო სუსტია დღეს დოლართან შედარებით ვიდრე ძლიერი და გარკვეული გამყარება ამ ხრივ არის მოსალოდნელი. როგორც მოგხსენებათ, როგორც ისტორიულად ხდება ხოლმე, როდესაც ევრო ყარდება საქართველოში, ანუ ლარიც ყარდება ხოლმე და საქართველოში ზრდაც უფრო მაღალია, ამიტომ ვფიქრობთ, რომ თუ როდესაც ევრო გამყარდება
ლარის ასე თქვა წაყვება, თუმცა ვფიქრობთ რომ არა 100%-ით, არა ასე თქვა 100%-ით. აი დაახლოებით ეს არის ის ჩარჩო, რაზეც ჩვენ ვაფუძნებთ ჩვენ პროგნოზებს, რა თქმა უნდა, ბევრი არის დამოკიდებული თუ რა იქნება, როგორ განვითარდება მოვლენები ქვეყნის შიგნით, ასევე განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში, ჩვენს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში. ანუ ჩვენ ასევე დავამატებ, რომ ჩვენ პრინციპში შარშანაც ველოდით, ობიექტურობის უნდა ითქვას, რომ შარშანაც ველოდით, ანუ ევროს გარკვეულ გამყარებას და ასევე ლარის გარკვეულ გამყარებას, საერთაშორისო აი ამ საშუალოვადიანი პროგნოზების და შეფასებების შესაბამისად, იმიტომ რომ ჩვენ ვიზიარებთ იმ მოსაზრებას, რომ ერთხელ და სამუდამოდ ალბათ როდესღაც აი ძლიერი დოლარის ეპოქა უნდა დასრულდეს რეალურად და როგორც ჩანს დოლარი უკვე ძალიან გამყარებულია, თქვათ, რაც საკმაოდ მნიშვნელოვან ზიანს აყენებს ჩვენ ეკონომიკას და ასევე ჩვენაერ ეკონომიკებს და აი ეს ეპოქა თუ დასრულდა, ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვათ ევროს და ლარიც უფრო გამყარდება. შარშან სამწუხაროდ ამას დაერთო, ასე ვთქვათ, თურქეთში, იცით რომ თურქეთში განვითარებული მოვლენები, ნაწილობრივ რუსეთში განვითარებული მოვლენები, ასევე როგორც იტყვიან, ასე ვთქვათ, გამოიკვეთა გარკვეული სისუსტეები დოლარის კუთხით, იცით რომ ამერიკის ფედერალური სარეზერვო სისტემა უფრო ნაკლებად, ასე ვთქვათ, უფრო ნაკლებად აგრესიული გახდა და ნაკლები ტემპით ზრდის განაკვეთებს, თუმცა ისიც უნდა ითქვას სამწუხაროდ შარშან, რომ აი ევროზონაში არ აღმოჩნდა ის ეკონომიკური ძალა, რომელიც აი ამ შედარებით პოტენციური დოლარის სისუსტეთ აიტაცებდა და გამოიხატებოდა ევროს სიძლიერეში, ამიტომ ისევ და ისევ საშუალოვადიანი შეფასებებიდან გამომდინარე, როგორც ჩანს ეს პროცესი გადაიდო, თუმცა აი ამ მოდელებს და ამ მიდგომებს თუ ვენდობით და რა თქმა უნდა არა 100%, მაგრამ ამაში პირადად ჩემი აზრით ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ლოგიკა არის, ანუ ეს ლოგიკა ნიშნავს, რომ შეიძლება წელს არ მოხდეს, შეიძლება მომავალ წელს არ მოხდეს, მაგრამ როდესღაც აუცილებლად უნდა მოხდეს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი საბაზო სცენარი და როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, როგორც იტყვიან, თეორიასა და პრაქტიკაში შორის არ არის განსხვავება და პრაქტიკაში არის. გასაგებია. მაინტერესებს თქვენ აღნიშნეთ, რომ იმ ეფექტს, რაც დაკრედიტების ახალ წესებს ექნება ბაზარზე, ანუ შემცირებულ დაკრედიტებას განეიტრალებს ძლიერი ფისკალური სტიმული. რა იგულისხმება ძლიერ ფისკალურ სტიმულში? რა მოლოდინებია ამ თვალსაზრისით კონკრეტულად რა ტიპის ფისკალურ დანახარჯების ზრდასელით, რაც განეიტრალებს იმ ნეგატიურ ეფექტს, რაც ჰქონდა დაკრედიტების ახალ წესებს ბაზარზე? კი ბატონო. ვფიქრობთ, ეს იქნება ორივე მიმართულებით, როგორც არის კაპიტალური, ასევე მიმდინარე ხარჯები. იცით რომ სხვადასხვა მიზეზით, ანუ 2018-ში იყო ფისკალური ხარჯების კუთხით გარკვეული შეფერხებები და ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებით წლის ბოლოს დაიხარჯა გარკვეული თანხები, რომელიც ეკონომიკურ ზრდაზე უფრო ეფექტს 2019-ში პოვებს, ანუ მოკლედ რომ შევაჯამო, ასე ვთქვათ, ფისკალური სტიმული 2018-ში სუსტი იყო ეკონომიკაზე, ზეგავლენის კუთხით და ასე ვთქვათ 2019-ში იქნება ბევრად უფრო ძლიერი. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც ასე ვთქვათ სარენტიკო სააგენტოების შეფასებებიც არის აღნიშნული, იმიტომ რომ როცა ჩვენ გაგვიმჯობეს და საკრედიტო რეიტინგი იქ აღნიშნულია, რომ აი 2018 წელი, როცა ჩვენ მივახციეთ 4.7%-იან ზრდას, შეიძლება ეს ძალიან მაღალი ზრდა მართლაც არ არის, მაგრამ გასათვალისწინებელია რა გარემო იყო რეგიონში და ძალიან დიდი პრობლემები თურქეთში და ასევე ნაწილობრივ სხვა ქვეყნებში, ასევე გასათვალისწინებელია, რომ ასე ვთქვათ, ფისკალური სტიმული იყო ძალიან სუსტი 2018-ში, ასევე გასათვალისწინებელია, რომ BIP-ის პროექტი, სამხრეთ კავკასიის, ასე ვთქვათ, pipeline-ი, სამხრეთ კავკასიის მისადენი პროექტი, ანუ დასრულების ფაზაში იყო და ამანაც გარკვეულად ნეგატიური როლი შეასრულა. რა თქმა უნდა, დაკრედიტება ძალიან მაღალი იყო, მაგრამ ამის მიუხედავადაც ჩვენ გქონდა აი ამ გამოწვევების ფონზე საკმაოდ ძლიერი და რაც სარეიტინგო სააგენტოების შეფასებებში აღნიშნული, ისევე როგორც რა თქმა უნდა ახალი მარეგულირებელი ჩარჩო, რომელიც მნიშვნელოვნად ზრდის
კომერციული ბანკების შოკების შეწოვის უნარს, ასევე პოზიტიურად არის მიჩნეული თავისთავად სარეიტინგო სააგენტოების მიერ. აი, სწორედ სარეიტინგო სააგენტოების ნაწილზე მინდა კითხოთ, სულ ცოტა ხნის წინ პოზიტიური პერსპექტივა ორ მსხვილ ბანკს ფიჩმა შეუცვალა და დაუბრუნა სტაბილურზე. და რაც სწორედ იმით იყო დასაბუთებული, რომ საკმაოდ მაღალი ტემპებით იზრდებოდა სამომხმარებლო სესხები და ასევე მაღალია წილი დოლარიზაციის ბანკების სესხებში, რაც შესაძლოა იყოს რისკი. თქვენ როგორც მივხვდი, მიმოხილვიდან დოლარიზაცია ასევე კვლავ არის ერთ-ერთ მნიშვნელოვანი რისკად განხილული და გამოწვევად. როგორ ფიქრობთ, აი ეს ახალი ჩარჩო, რაც ეროვნულმა ბანკმა შექმნა, რამდენად დააბალანსებს ამ რისკს, რეალურად რამდენად დააბალანსებს ამ რისკს? პირველ რიგში დავაზუსტებ თუ შეიძლება რომ არ ქონია ადგილი რეიტინგის ცვლილებას, უბრალოდ პერსპექტივა აღნიშნებ, რეიტინგის პერსპექტივა პოზიტიურიდან სტაბილურად. პოზიტიურად რაც თუ შეიძლება თქვას რომ ისეთი მნიშვნელოვანი შეიძლება არც იყოს, რა თქმა უნდა, ანგარიშგასაწევი არის, თუმცა მე მგონი ყველა თან ხვდება იმაზე რომ ანუ საქართველოს საბანკო სისტემა არის ძალიან ძლიერი, აქვს კაპიტალიზაციის მოგების, ანუ ძალიან სოლიდური დონე და პრაქტიკულად მე მგონი ამას თქმაც არ ჭირდება, ჩვენ იმდენი ასე ვთქვათ გამოწვევა გამოვიარეთ და რეალურად ხედავთ რომ საქართველოს საბანკო სისტემამ თავისი სიჯანსაღი და რასთავარია სტრესულ პერიოდში, სტრესული სიტუაციების მიმართ გრადობა არაერთხელ დაადასტურა. რაც შეეხება დოლარიზაციას, ანუ რა თქმა უნდა დოლარიზაცია არის მნიშვნელოვანი გამოწვევა და ამ მხრივ ლარიზაციის ღონისძიებები უნდა გაგრძელდეს და როგორც ასე ვთქვათ სახელმწიფო სექტორმა ასევე კერძო სექტორმა მნიშვნელოვანი წვლილი უნდა შეიტანონ ამ პროცესში. აქ ერთი მინდა დავაზუსტო, რომ როდესაც ჩვენ დოლარიზაციაზე ვსაუბრობთ, ანუ ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ლარის წილი სესხებში უნდა იყოს 100%. რა თქმა უნდა არა, რატომ? იმიტომ რომ როგორც მოგახსენებთ, იგივე ექსპორტი, ტურიზმი, გზავნილები და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები არის მთლიანში და პროექტთან მიმართებაში 70%. ანუ ეს რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს რომ 70% უნდა იყოს უცხოური ვალუტაში დაკრედიტების წილი, თუმცა ის ნული არ უნდა იყოს, ის საკმაოდ მაღალი უნდა იყოს, შეიძლება დაახლოებით 30%, ნუ იქ ბევრ რამეზეა დამოკიდებული და ამ დეტალებს აღარ დავუძვდებ. მაგალითად იგივე შინამეურნეობაზე როცა ვსაუბრობთ, ანუ შინამეურნეობების, ანუ მოსახლეობის განკარგვადი შემოსავლის დაახლოებით 22% არის გზავნილები. დიახ. საზოგადოებთან მიღებული გზავნილები და ამ ხრივ ევროკავშირს აქვს უკვე ასე ვთქვათ ყველაზე დიდი წილი ტრადიციულად როგორც მოგეხსენებათ რუსეთს ჰქონდა თავისთავად სესხები რომელიც უზრუნველყოფა არის რომელიც გადახტეხდება ამ გზავნილებით ისინი ლარში არ უნდა იყოს იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ლარი უფრო რისკიან ვალუტაა, ლარი უფრო ძვირი ვალუტაა და ასევე არაეფექტიანია იმიტომ რომ ეს ლარი ასე ვთქვათ ბანკებს უფრო სხვა მიმართულებით ჭირდებათ. კარგი კითხვაა, დოლარი უნდა იყოს თუ არა სულ მაგალითად ეს გზავნილების შემთხვევა და რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ ევროკავშირის გზავნილები თავისთავად გასაგებია რომ ევროა, იგივე მაგალითად რუსეთი და შეიძლება ითქვას რომ ესეთი დიდი ნაწილი შეიძლება ითქვას რომ უფრო რუბლშია ვიდრე გზავნილები, ვიდრე ასე ვთქვათ დოლარში შეიძლება ხშირად ტრანზაქციული ვალუტა დოლარია, ანუ გადმორიცვა ხდება დოლარში, მაგრამ რეალურად იმ ასე ვთქვათ აქტივების ღირებულება და იმ გზავნილების სტაბილურობა უფრო იმ ვალუტაშია, რა თქმა უნდა, რომელი ქვეყნიდანაც ეს გზავნილები შემოდის. ანუ ამის გათვალისწინებით ჩვენ არ ნოვიფიქროთ, რომ აქ ძალიან ანუ ასე ვთქვათ ნული არის ჩვენი სამიზნე და ძალიან მაღალი რისკები გვაქვს. ახლა მეორე თემა არის, რომ იგივე გრძელვადიანი დაკრედიტების კუთხით, მაგალითად ისეთი როგორც არის იპოთეკური სესხები, თქვენ იცით რომ 2015-ში საკმაოდ მაღალი გაუფასურება იყო, თუმცა პრობლემური სესხების და არ ქონია. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად სესხების საშუალო ვადიანობა 2015 წელს თქვა იპოთეკურ სესხებს რო ავიღებთ, ეს დაახლოებით იყო ნარჩენი ვადიანობა იყო დაახლოებით 9 წელი. გასაგები. ბევრმა ასე ვთქვათ ახალი და ანუ რესტრუქტურიზაციის ასე ვთქვათ საშუალება ძალიან მოკლედ შევაჯამოთ, დოლარიზაცია გამოწვევა არის, თუმცა არც ისეთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომ შეშფოთების საბაბს გვაძლევდეს. შეიძლება ესე დავასკვნათ ჩვენი საუბრის ბოლოს. შეიძლება ესე ითქვას, მე უფრო ვიტყოდი რომ გამოწვევა არის და ამ ხრივ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა, თუმცა
რაც ასე ვთქვათ წარსულიდან ჩანს ის რომ ანუ საბანკო სექტორს გააჩნია საკმაოდ დიდი საკმაოდ ძლიერი უნარჩვევები და გამოცდილება როგორც ასე ვთქვათ დავარქვათ ამას მაკრო რისკების მართვის ასევე მიკრო რისკების მართვის თქვენ როგორც მოგეხსენებათ ანუ როგორც კორპორატიულ სექტორში ასევე საცალო სექტორში ყოველ შემთხვევაში წამყვან ბანკებში და სხვა ბანკებში თავისთავად ანუ პრაქტიკულად არ გაიცემა სესხი რომელსაც ასე ვთქვათ არ მოყვება სტრესული სცენარის განხილვა ხო მაგალითად თუ მაგალითად ღვინო გადის მაგალითად რუსეთში რა იქნება ემბარგოს შემთხვევაში თუ სავალუტო დაკრედიტება რა იქნება გაუფასურების შემთხვევაში ასე შემდეგ ანუ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ამ ხრივ მუშაობა თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის ის პროცესი რომელიც ერთ დღეში და ერთ წელიწადში დასრულდება ეს საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი პროცესია წარმატებები ამ ხრივ რა თქმა უნდა გვაქვს და პარალელურად უნდა გავაგრძელოთ და გავაძლიეროთ რისკების მართვის ჩარჩო რომ ვიყოთ მზად ესე იგი პოტენციურად ანუ ასე ვთქვათ ნეგატიური შოკის გამკლავებისათვის რაც შეეხება ჯამურად ცეცხლების დისტემპს ჩვენ არ ვფიქრობთ რომ ჯამურად ცეცხლების დისტემპი ასე ვთქვათ ძალიან მაღალია და აქ ვთქვათ რაიმე ესეთი ძალიან ნეგატიური იკვეთება რა თქმა უნდა პრობლემები იყო ძალიან მცირე ცეცხლებში სადაც მაღალპროცენტიანი ცეცხლები გაიცემოდა და ამ ხრივ 50%-იანი ეფექტური საპროცენტო განაკვეთის შემოღება ვფიქრობთ რომ ეს პრობლემა პრაქტიკულად მთლიანად გადაჭრა. გასაგებია ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის წარმატებულ პრეზენტაციას გისურვებთ ოთარ ნადარაია თიბისი ბანკის მთავარი ეკონომისტი გახდათ ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით მაკროეკონომიკური მიმოხილვის დეტალებზე და იმ პროგნოზებზე რაც გაკეთდა მათ შორის ის რომ მიმდინარე წელს სავარაუდოდ ლარი დოლართან მიმართებაში გამყარდება.